Vine arii sandrot care poate, maga sandrot care poate, tu gasta, schoare bis bolus, asuhi magit jos, se segit cu la arut schoare. Am tomba, telic, zai, saris, magis garco, varo, galigo, vinvar, arari, se gatuli kitho. Music is mnișnioloba, aris, asetira, musica sara interesep, șen raze picrop, musica sara interesep, șen iar țarma, mauloba, arceni, ragața categorie, vida paseolobe, pirda, pirșen, scultan, agetebs, caușirs, Ida pirșe mă ghivorte basul și da ic miga hodreps rom ragat sami certile. Musica este aris pirda pe ricau și regultan. Ce am să te alem pe urma Adamerma iconia gaulena, da mat ceamot las arts ki David Schep, imit om rom camom ce bau vați cartile Adamenebi, tu mai ce ma gianj arept, albat țalian, țalian, tidi gaulena muahtina, este ma muazronem, șria aurobindom, რომელმაც მასწავლა დაკვირვება საკუთარ აზრებზე და ფიქრებზე. ადამიანისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ტალახში ჩაგდებული ოქრო აიღოს და მიხვდეს სად არის ტალახი და სად არის ოქრო. ადამიანი უნდა იყოს თავისთავად ოქროს საწმისი თვითონ. აი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამ პერიოდის საფიქრალი ასეთი რაღაცა მაქვს, რომ უმეობიდან ადამიანი როგორ გადადის მეში, როგორ პოულობს თავის მეობას, მე ამსაუბრობ რაღაც ღმერთებზე, მაღალ ინსტანციებზე. უბრალოდ რა გზებს გადის ადამიანი, რომ თავის ხელწერას მიაგროს. აი, ძალიან მარტივი და თითქოს და პრაქტიკული ამოცანა არის, მაგრამ აშკარად ვთქვი, რომ ამ მარტივ რამეში ძალიან ბევრი ეტაპი არის, ამ ეტაპების თანმიმდევრობა და ამ ეტაპების სიზუსტე მაინტერესებს. 10 დეკემბერს მითხრეს, რომ ისაუბრო გზაზეო და მეც ვისაუბრებ სწორედ აი ამ გზაზე. გზა, რომელიც იწყება მდგომარეობით, რომელსაც დავარქმევდი არავინ და რომელიც მთავრდება მდგომარეობით, რომელსაც დავარქმევდი მე ვარ.